აბა როგორ ხარ აქ? ძნელია? ნორმალურად ვარ, მაგრამ ძალიან მშია. ფული გააქვს, შეგიძლია საკვები იყიდო. ვირჩევნი ეს ფული შევინახო, იქნებ რამეში დამჭირდეს. და აბა რას შეჭამ? რაღაცას ვიპოვი. ცოტა წყალი შეიძლება? კი, წყალს მოგიტან. აა, გამომართვი, მადლობა. გევრიელად მიერთვი, ლეონასთან წავალ. აი, უკვე დავნაყრდი. ოჰო, აქ მთელი სუფრაა. მე ბევრი ფული მაქვს. გაგიმასპინძლდები. ლეონა ნამდვილად გადაყრიდა იმას, რაც მე მჭირდება. ხელსახოცები. გამომადგება. ჩაის პაკეტები. ამით ჩაის კიდევ მომამზადებ რამოდენიმეჯერ. შაქარიც. ძალიან გამიმართლა. შემიძლია უფასო საუზმე მქონდეს. ლეონა ისეთი ცუდი მჭამელია, იქნებ კიდევ რამე გადააგდო. ფუთუშა ქიშმიში? ლეონას არ უყვარს ქიშმიში. მეც არ მიყვარს, მაგრამ რაღაც ხომ უნდა ვჭამო. ჩაი ასე არ ადუღდება, წყალი ცივია, იქნებ მზეზე მაინც გათბეს. ჩაი არც ესე გემრიელია, მაგრამ ნუ არა უშავს. ყოველ შემთხვევაში უფასოა.